ნაციონალები ისვრიან ქვებს. და ერთ ჯგუფს, ერთ იმას თანამშრომლებს დაუნტურეს ტელეფონი. დამთავრდა რა. Надо, надо. Ара, ара, ара. Ра, надо, я так. Логита. Камера. Качерти. Качерти. Качерти, качерти, кино. Качерти. Качерти. Вира. Вира, батюкши. ვიდეოდი ცოფლებში რუპორებით, ანუ აფთხილებდით მოსახლეობას, რომ 5-ში მოდიოდა ბატონი ბიძინა ბათუმში, რომ აქციას დასწრებოდნენ და ამ დროს რაღაც ჯგუფი, ქალბატონი და კიდევ მასთან ერთად რამდენიმე ადამიანი აგრესიულად განწყობილები იყვნენ, რომლებიც არ გუშვებდნენ, არ გვაძებდნენ მუშაობის საშუალებას და მე დავიწყე ამ არეულობის, ამ კონფლიქტის გადაღება. ცოტა ხანში დაიწყო ქვების როლა ჩვენი მანქანის მიმართ და ჩვენი აქტივისტების მიმართ. ნასვამ მდგომარეობაში იყო ადამიანი, რომელიც თუ მივალიგეთ გაზეთებსო და ერთში ხედავ შევსულიყო, აქ არ შეხვიდეთო ჩვენები ცხოვრებენ, ჩემი შინაურები და გაზეთები არ დაარიგოთო. არ შეიძლებაო გაზეთების დარეგებაო. მანქანა როდესაც მიდიოდა და დაინძრა პირველი მანქანის შემდეგ აღმოჩნდი ჩვენ და ისე მოხდა, რომ გამოიქნეს ჯერ მსხალი მე რეკვა და მოხდა მე. ესე აღმოჩნდა და არავითარი კითხვაზე, უბრალოდ კითხვაც არ დაგვისმიათ, რომ რაიმე ზედმე შეურაცხყოფაც არ მიგვიყენებიათ. ეგრევე დაიწყეს უმიზეზოდ. ხო, უმიზეზოდ. აი როგორ შეიძლება რომ ფარატინა გოგონამ შე შინოს ამ ხელა სოფელი. გამოდის რომ გაზეთმა შეაშინა ადამიანი. და აი სრულ პროვოკაციაზე იყო წამო, ადრე დარეკილი იყო როგორც ჩანს და გამოჩვიდა ნასვამ მდგომარეობაში, აი როგორც მხეცი შეასკდება ადამიანს ისე. სოფლის მკვიდრი ხალხი ამბობდა რომ რა ქვია, იმისი ძმა არისო, გამგებლის ძმა არისო და ორი სამი მისინათესავი იყო როგორც ჩანს ასე ეთყობოდა და